მთავარანგელოზი გაბრიელი. სახელის მნიშვნელობა ღვთის ძლიერება ან კაცი ღვთისა, გაბრიელ. დანიშნულება და მსახურება. დიადი მახარობელი. გაბრიელი არის ღვთის უმთავრესი საიდუმლოებების გამცხადებელი და კეთილი ამბის მომტანი. მისი მსახურება კაცობრიობის ხსნის საიდუმლოს უკავშირდება. განმანათლებელი. ის უხსნიდა წინასწარმეტყველ დანიელს ხილვებს მომავლის შესახებ. ახარა ზაქარიას იოანე ნათლისმცემლის დაბადება და რაც მთავარია, ახარა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს მაცხოვრის შობის შესახებ. ხარება. მსახური საიდუმლოსი. ეკლესიის მამათა აზრით, გაბრიელი მუდმივად ახლდა მაცხოვარს მიწიერი ცხოვრების ჟამს. ის იყო ანგელოზი, რომელმაც საფლავიდან ქვა გადააგორა და მენელსაცხებლე დედებს აღდგომა ახარა. ხშირად გამოისახება დიაკვნის შესამოსელში, რადგან ის მსახურია. ხელში სამოთხის რტოთი, შროშანით, რომელიც ღვთისმშობელს მიართვა. ან ანთებული ლამპრით და სარკით, რაც ღვთიური სიბრძნის სიმბოლოა.